მე შენ არ გასწავლი, როგორ განთავისუფლდე ბრაზისგან, ან სასო წარკვეთილებისაგან. მე მოგიყვები, როგორ ვაკეთებ ამას მე. მართალი იოანე კროშტანდტელი. თუ ლოცვის დროს ან მის გარეშე მტერი შენ სულს აბრკოლებს, ბილწ სიტყვაობით ან სხვა რაიმე სისაწაგლით, სასოს ნუ წარიკვეთ ამის გამო, არამედ მტკიცედ თქვი შენს გულში ამ და მსგავსი ცოდვებისგან ჩვენს გასათავისუფლებლად გარდამოხდა ზეცით უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ასეთი და მსგავსი უძლურებებისგან ჩვენ გამოსახსნელად მოვიდა მრავალმოწყალე. როგორც კი რწმენით წარმოთქვამ ამ სიტყვებს, გულში მაშინვე იგრძნობ სიმშვიდეს, რადგან უფალი განწმენს გულს. საერთოდაც, არც ერთი ცოდვის გამო არ უნდა ჩავცვივდეთ სასო წარკვეთაში, არამედ უნდა მივენდოთ უფალს. რა დიდია კეთილმოწყალება ღვთისა, როგორი კაცთმოყვარეა უფალი. დღემდე გვეხმარება თავისი კაცთმოყვარებით, განგვწმენდს და გვაცხოვნებს. მტრის ძლიერება კი შეიმუსრება.